მოგესალმებით, ჩემო მეგობრებო. Taro sarxis stumrebo, taro sarxis gaumtserebo. Ჩვენ ვიმყოფებით taro sarxze, მე და თქვენ, და თქვენთვის გაიშლება სამი სახეობის taro. ეს taroები განსხვავდება ერთმანეთისგან ინფორმატიულობით. სხვადასხვა ინფორმაციას იძლევიან. აი მაგალითად ეს taro. ენერგიებზე მაძლევს ინფორმაციას. Biovelii, energetica, energoinformațiului veli. Aia este taro, samuzotrametic aris, da asta, samuzotrametic aris taro. Romeli, ragamus savali, ikneba amatuim situația și romeli cari gaihsneba, samuzotrametic aris taro, aia se cuie. Da mesame, romeli ușualot, șeparebulis, șeparebulevis situația ze cueuneba informația. Ეს არის წითელი და შავი ბრილიანტები. Ყველა მიცით უკვე. Და საუბრობთ რაზე? Საუბრობთ ესე იგი ასე თემაზე. Განაწყენდა, გაბრაზდა. Თქვენგან წავიდა. Ნახოთ პერსპექტივა მისი დაბრუნების, რას ფიქრობს ამ ურთიერთობაზე, რამდენად ძვირფასი ხართ მისთვის, რამდენად ეძვირფასებით და რამდენად იქნება განცდებში უთქვენოთ. Ნახოთ, შევეკითხოთ. Გამოიწერეთ ტაროს არხი, ვისაც არ გამოგიწერიათ ჩემი არხი, რომ იყოთ სრულუფლებიანი წევრები და რომ არ გამოგრჩეთ აი ესეთი საჯარო გაშლები სხვადასხვა თემებზე, შეყვარებულებზე, კარიერაზე, ბიზნესზე, სამსახურზე, საზღვარგარეთ წასვლაზე, საბუთების მოპოვებაზე, ასე ვთქვათ, ზოგს უნდა აქვია იმას ორმაგი საბუთი თუ ორმაგი მოქალაქეობის საბუთი, ხო? Აი რაღაც ძალიან დიდია მოთხოვნა ამ საკითხზე. Და ინტერესებთ ინფორმაცია. Კარგით. Ესე იგი, ჩვენ დღეს ვსაუბრობთ ასეთ თემაზე. Განაწყენდა, გაბრაზდა და წავიდა თქვენგან. Ნახოთ. Როგორ დღეშია, რა დღეშია, რას ფიქრობს? გულში რა ცეცხლი უტრიალებს და იქნებ არც უტრიალებს და საერთოდ რას ფიქრობს? Ეს მისთვის შვება თუ სევდა? Ნახოთ. Ნახოთ როგორ ხედავთ თქვენ ერთად. Როგორ ხედავთ თქვენ ერთად? Რა საინტერესოა? Პირდაპირ დაუკავშირდა ახლა ტარო იმ ადამიანებს, ვისაც აინტერესებს აი ამ თემაზე ინფორმაციის გაგება. Გაინტერესებთ რა არკანი ამოვიდა? Ამას შეხედეთ. თქვენი სიტუაცია. რვიანის ხმლები ამოვიდა, რვიანის ყვავები. Აი ასეთი სიტუაცია. Ეს არის აწერია კიდევაც, აი აქ აწერია. Განმარტება. Ეს არის არასასურველი, არასასიამოვნო საუბარი, კონფლიქტი, დისბალანსი, ჭორების ნიადაგზე, ცრემლები, ტოქსიური ურთიერთობა, სევდა, მოლოდინი, მოლოდინის რეჟიმში ყოფნა. Შემდეგ შეურაცხყოფა და ურთიერთშელაპარაკებით გამოწვეული შეურაცხყოფები, აი რა აკადრებენ ხოლმე ერთმანეთს, აი რაღაც შეპასუხება. Აი ესეთი ინფორმაციის კარტი ამოვიდა. Თქვენი ეხლანდელი სიტუაცია აი ასე დაახასიათა აი ამ პირველმა არგანმა და ჩვენ ვსაუბრობთ რაზე? Განაწყენდა, თქვენი პარტნიორი წავიდა თქვენგან. Რას ფიქრობს, რას გრძნობს, ხო? Ვნახოთ. Ეხლა მე მაინტერესებს რომ შევეკითხო აი ამ ნათელი ენერგიების ხედვის ტარო. ყოველ შემთხვევაში მე ასე დავარქვი ამ ტაროს აურის ფერებშია და ბიოველს ხედავს. Მე ესე ვხედავ ამ ტაროს და ასეთნაირად ვკითხულობ ამ ინფორმაციას, რასაც მაძლევს აი ამ ტაროს არგანები. Როგორი ენერგეტიკა ტრიალებს, როგორი ენერგოინფორმაციული ველია თქვენ შორის? Ეს არის კარმული ურთიერთობა, აუცილებლად უნდა მომხდარიყო თუ რა ხდება? Აბა ვნახოთ. Რა ხდება? თქვენს თვალწინ ჩეხავდა სტას, თქვენს თვალწინ ვიღებ არგანებს. Რა ხდება? გაჩვენოთ. Ნახეთ. დაკიდებული კაცი, სევდაში, რა განცდებშია ნახეთ. Რა განცდებშია, თითქოს ნანობს, განიცდის ძალიან.
ძალიან ნანობს თავის სიტყვებს, თავის ნამოქმედარს. Და ნახოთ, აბა აი აქვე შევეკითხოთ, ახლა 78 კარის დასტა. Რა გზა გაიხსნება, რა იქნება ეს გზა, რა გზა გაიხსნება თქვენ შორის, მის დაბრუნებაზე. Ნახოთ, მის დაბრუნებაზე, აბა ნახოთ. Მის დაბრუნებაზე, აბა ნახოთ, შევეკითხოთ. Მისი დაბრუნების რა კარი გაიხსნება, როგორ დაბრუნდება ეს ადამიანი. Ეს ადამიანი არის, როგორ იცით, აი აქ ჩანს, აი ამის მიხედვით, ეს არის 4-იანის თასები. Სევდაშია. Სევდაშია ეს კაცი. Შეიძლება ხელი მოკიდოს მოსაწევს, ალკოჰოლს. Მას არაფრის ხალისი არ აქვს, იმიტომ რომ პირადი ურთიერთობა დაირღვა. Თქვენთან ძალიან კარგად გრძნობდა თავს. უხალისოდ არის, არაფერი არ ართობს. Ვითომ თავს ირთობს რაღაც სოციალურ ქსელებში, ტელევიზორის ყურებით, სასმელით, მოსაწევთ, მაგრამ ეს ყუილია. Არაფერი არ შველის. Მისი მდგომარეობა, მისი სულიერ მდგომარეობა ჩანს აი ასე. Კეთილი, ვნახოთ ახლა. Თქვენი მდგომარეობა მაინტერესებს. Მოდით. Თქვენი მდგომარეობა, თქვენ რა განცდებში ხართ, აბა ვნახოთ. Თქვენი მდგომარეობა, თქვენი განცდები, თქვენი ფიქრები. Შეიძლება სულაც არ განიცდიდეთ და ერთი სული ქონდათ, როდის მოიშორებდით თავს. ესეც ხო შეიძლება. Აბა ვნახოთ, ამოვარდა რაღაცა ჩქარობს კარტი და დაახტა ამ სხვა დასტას თავზე. Ვნახოთ. Და აქ ჩანს ნახეთ манипуляция. Манипулиრება, ენერგიების გარღვევა, ჯოკერი ამოვიდა. ტოქსიური ურთიერთობა, ტიპიური ტოქსიური ურთიერთობა. როგორ ეტყობა, რომ ბევრი ხართ აი ესეთი ხალხი, ვინც ახლა მისმენთ, ვისაც აინტერესებს ეს თემა, ხედავთ. ტოქსიური ურთიერთობა და ენერგიების გარღვევა, ემოციური გარღვევა. აბა ვნახოთ, აქვე შევეკითხოთ. ამ ადამიანის გარეშე როგორ იგრძნობთ თავს? ამ ადამიანის გარეშე რამდენად მნიშვნელოვანია ეს ადამიანი თქვენთვის? რამდენად მნიშვნელოვანია ეს ადამიანი თქვენთვის? ნახოთ. ამოვიდა ისევის პირველი არკანი, რომლითაც დავიწყეთ. რამდენად მნიშვნელოვანია ეს ადამიანი თქვენთვის? ძალიან მნიშვნელოვანია. Ძალიან, რაღაცა ხდება თქვენ შორის. იცით როგორ? Აი, მიუხედავად რაღაცა პრობლემების, რაღაცა ტოქსიურობისა, თქვენ უერთმანეთოდ მაინც გიჭირთ ყოფნა. ძალიან გიჭირთ უერთმანეთოდ ყოფნა. Აი, გველს თავისი მახრჩობელა ურჩევნიაო, რაღაც აი ესეთი სიტუაცია ჩანს. ნახოთ აბა ერთი აურის ხედვის ტაროს შევეკითხოთ. Როგორი ენერგეტიკის მატარებელია თქვენი ჩაფიქრებული პიროვნება? როგორი ენერგიების მატარებელია თქვენი ჩაფიქრებული პიროვნება? აბა ვნახოთ. ძალიან სუფთასულის. ძალიან სუფთასულის ადამიანია, მინდა გითხრათ. Და ვერიტანს წენას, გულჩვილია, ემოციურია. Უცბად ეწყინება ხოლმე რაღაცა. სამყაროს უყვარს ეს ადამიანი ძალიან. Და მინდა გითხრათ, რომ ეს ადამიანი ხშირად გავს ცდარ ნაბიჯებს. Ამიტომ რომ ჯერთი სწორ გზაზე არ დგას ეს ადამიანი. ეს არ არის მისი გზა. Და სამყარო უგზავნის მას განსაცდელებს, რომ იქნებ ეხლა მაინც მოეგოს გონს, ეხლა მაინც მოეგოს გონს. სამყარო აკვირდება ამ პიროვნებას, მაგრამ არადა არსავლობს შკუას. ძალიან სუფთასული, ძალიან მიმდობი, ძალიან მიამიტი. ნახოთ, როგორი პიროვნებაა, რამდენად კარგი მეგობარია თქვენი. აი მოდით სულიერად როგორი მეგობარია ეს პიროვნება თქვენთვის? Სულიერად როგორი მეგობარია ეს პიროვნება თქვენთვის? ძალიან ემოციური.
ძალიან ემოციური და იცით რაღაცნაირად სამართლიანი. ამოვიდა ორი არკანი. Ორი არკანი ამოვიდა, ძალიან სამართლიანი, იცით. Თითქოს რაღაცა ხდება მის ცხოვრებაში, რაღაც გარდამტეხი პერიოდი. Გარდამტეხ პერიოდს გადის ეს პიროვნება. Რაღაცაზე უნდა დაფიქრდეს აუცილებლად. Აბა ვნახოთ ერთი თქვენი შეხვედრის პერსპექტივა. Თქვენი შეხვედრის პერსპექტივა ვნახოთ, შევეკითხოთ. Შეხვედრის პერსპექტივა. Კი ბატონო, იქნება შეხვედრის პერსპექტივა და ძალიან ბედნიერად იგრძნობს თავს. Ძალიან, ეს იქნება მისთვის საზეიმო დღე. Ძალიან დიდი სიხარული. Და ვნახოთ აბა რა მინდა იცით. Ხო, რომელი კარი გაიხსნება აბა თქვენ ორივესთვის? Ამ ურთიერთობისთვის რა კარი გაიხსნება? Აი ეს განახლებული ურთიერთობა, რასაც ხედავს წარო, ამ ურთიერთობისთვის რა კარი გაიხსნება თქვენ ორისთვის? Ორივეს შერიგებისთვის ნახოთ აბა რა კარი გაიხსნება მომავალში. შვიდიანის კვერთხები ჩანს, ნახეთ. შვიდიანის კვერთხები. მამაკაცი დგავს ნაბიჯებს, თითქოს ბევრ პრობლემაზე გამარჯვება ჩანს აქ. ბევრ მოწინააღმდეგეებს, ადამიანებზე, ვინც ხელს უშლიან ამ ურთიერთობას, ადამიანები, ვინც წამლავენ ამ ურთიერთობას. Თუმცა სიყვარულის ნაკლებობა რომ არის, ესეც ფაქტია, რომელიღაცის მხრიდან. იმიტომ რომ აქ უფრო ინფორმაციის ბრალია, ეს ენის ბრალია თქვენი აი ეს მდგომარეობა. ისე ვის ამოვიდა მამაკაცი თქვენთან მიმართებაში ძალიან ცუდ მდგომარეობაშია. შეხვედრა მაინტერესებს ახლა და თქვენი ერთად ყოფნის პერსპექტივა და ასე დავასრულოთ. თქვენი ერთად ყოფნის პერსპექტივა. Თქვენი ერთად ყოფნის პერსპექტივა ვნახოთ. ისე ვის ამოვიდა, ისე ვის სუფთასულის ადამიანი ამოვიდა. რაღაცები ხდება, აი თქვენ შორის რაღაც თითქოს აი გარკვევა ხდება რაღაც სიტუაციებში, აი ურემი რო გადაბრუნდება, მერე გამოშდება გზაო, რაღაც აი ეს ხო არის ნათქვამი. რაღაცები უნდა მოხდეს, რაღაცა პრობლემები უნდა მოხდეს, თითქოს ჩხუბიც უნდა მოხდეს, კამათიც უნდა მოხდეს და აი ამ კამათებში და ამ ჩხუბში თითქოს თქვენ უფრო აფასებთ ერთმანეთს, იცით? შორს რო ხართ ერთმანეთისგან, თითქოს უფრო მეტი მონატრება გაქვთ, უფრო მეტად აცნობიერებთ რამდენად მნიშვნელოვანია ის თქვენთვის, ისიც აცნობიერებს რამდენად მნიშვნელოვანი ხართ თქვენ მისთვის. აი რაღაცა ძალიან მტკივნეული პროცესები ხდება, მაგრამ შემდეგ თქვენ გამოდიხართ ამ რაღაცა ლაბირინთიდან და ხდება ამ ურთიერთობაში დიდი ბედნიერება, დიდი სიმშვიდე და თქვენ წარმოიდგინეთ ბავშვებიც კი ჩანან. Არ არის გასაკვირი რომ დაოჯახება მოხდეს და გამრავლება და ღმერთმა გამრავლოთ და ღმერთმა მშვიდობიანად გამყოფოთ სულ. აი ესეთი რაღაცა სიტუაცია გამოიკვეთა ბოლოს. ეხლა მე მაინტერესებს წითელ და შავ ბრილიანტებს შევეკითხები. თქვენი ერთად ყოფნის პერსპექტივა, თქვენს ერთ ოჯახად ყოფნა. თქვენს ერთ ოჯახად ყოფნა, როგორ ხედავ წითელ და შავ ბრილიანტები. მესამე პიროვნების ჩართულობა, რომელიც უშლის ხელს ამ ურთიერთობას. ვინ არის ის, ვინც გიშლით მესამე? მესამე პიროვნება, მამაკაცი გიშლით ხელს. მამაკაცი გიშლით ხელს, მოკლედ თქვენ რომ ერთად იყოთ და თქვენს დაოჯახებას ხელს უშლის მამაკაცი. მამრობითი სქესის წარმომადგენელი. Თქვენ ჩახართ სიყვარულში, სათნო ქალი, მოსიყვარულე ქალი და აი ეს გაითვალისწინეთ, თუ ამ მამაკაცს ჩამოიშორებთ, თქვენ იქნებით ერთად. აი რაღაც აი ესეთი მოკლე ინფორმაცია. თუ ვიზედაც ახლა რეზონირდა ეს ინფორმაცია, ხო? თუ უფრო მეტი გაინტერესებთ აი ამ ურთიერთობაზე, შეგიძლია დამირეკოთ 599577343. 599577343. დამირეკეთ, ჩავეკითხოთ
დამატებითი შეკითხვები დავსვათ თქვენგან, ჩემგან და მიიღეთ უფრო ზუსტი ინფორმაცია. Პერსონალურად მიღებული ინფორმაცია არის სულ სხვა, ვიდრე აი ესე საჯაროდ გაჟღერებული ინფორმაციები. Ხო, აი ესე ჩემოკარგებო WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Skype-ში, Telegram-ში შეგვიძლია რომ აი ესე online-ში გავშალოთ პერსონალურად ტარო თქვენთვის. Მინდა გესურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთის შეწევნა ქონოდეთ. Მომავალ შეხვედრამდე.